ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე ხელისუფლებას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. როგორც კალაძემ განაცხადა ამ მიზნით სამართალდამცველებმა რამდენიმე დღის წინ პროგრეს ბანკის მოლარე და კრედიტობრიცხვები დააკავეს, რომლებსაც მის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდნენ. ისევე განმარტებით ბანკის თანამშრომლები თაღლითობის ბრალდებით არიან დაკავებული. საქმე კი კალაძის ცნობით ჩვეულებრივ სასესხო ოპერაციას ეხება. მოხდა ბანკის, პროგრეს ბანკის ორი ჩვენი თანამშრომლის დაკავება და ერთ-ერთ მათგანს მე ხა კონკრეტულად არ ვასახელებ ამ ადამიანების სახელს და გვარს, იმიტომ იმდინარეობს გამოძიება ჯერ კიდევ. ერთ-ერთ მათგანს ჩვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, კერძოდ პროკურატურაში, სთხოვდნენ, დაჟინებით სთხოვდნენ, მიდიოდა მუქარად და ზეწოლა ამ პიროვნებაზე, რომ დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს ოპერაცია, რომელიც ბანკში ჩატარდა, გაკეთდა ჩვეულებრივი საბანკო ოპერაცია, ამ ოპერაციასთან დაკავშირებით აქვთ რაღაც პრობლემა სამართალდამცავებს და თითქოს ეს იყო ყველაფერი ჩემი დავალებით უნდა ეთქვა ამ პიროვნებას. ამ დეტალებს გამოძიება იძიებს და მისი მნიშვნელობა გამომდინარე შეიძლება დასახელება არ შეიძლებოდეს, უბრალოდ არ შეიძლება, თუმცა ესაა სასესხო ოპერაცია, როგორც გახამ განაცხადა ბატონო გახამ, ეს ეხება ჩვეულებრივი სესხლის გაცემის ოპერაციას. თანხის მოცულობა არის დაახლოებით $80,000. Da parte nostra იმ მომენტიდან როცა კახი კალაძემ გამოავლინა თავისი მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილის მიმართ, მაშინვე ჩვენთან მოვიდა ეროვნული ბანკის ინსპექცია, შემოწმდა ყველა კლიენტის ანგარიშები, ასევე ბანკში მიმდინარე ოპერაციები. საერთაშორისო სტანდარტებით მსგავსი ინსპექციის ხანგრძლივობა არის 3 თვე, თუმცა ჩვენ ახლაც იმავე მდგომარეობაში ვართ, როგორშიც ნოემბერში ვიყავით. გარდა ამისა, გრძელდება მონიტორინგი ბანკის მეწილეებზე. ჩვენ ვადასტურებთ მაკონტროლებელთან თანამშრომლობის მუდმივ მზადყოფნას იქამდე, სანამ ისინი ჩათვლიან საჭიროდ.